2025 წლის მასწავლებლების ეროვნული ჯილდოს გამარჯვებული ილია ჭავჭავაძის სახელობის ახალქალაქის ნომერ 3 საჯარო სკოლის მე და საზოგადოების სამოქალაქო განათლებისა და მოქალაქეობის მასწავლებელი ჟანა ხაჩატურიანი გახდა. მასწავლებლის ეროვნული ჯილდო საქართველოში 2017 წლის 13 მაისს დაწესდა. ინიციატივა გლობალური კამპანიის The Global Teacher Prize-ის ნაწილს წარმოადგენს. ჯილდო მიზნად ისახავს საქართველოში პროფესიის პოპულარიზაციას, პედაგოგების პრესტიჟის ზრდას, წარმატებული მასწავლებლების გამოვლენასა და საზოგადოებისთვის მათ წარდგენას. გვეხარია რომ სტუდიაში შემოგვერთნენ მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს გამარჯვებული ჟანა ხაჩატურიანი და მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს დამფუძნებელი ირინა ხანთაძე. გამარჯობა. მოგესალმებით. ჟანა, გილოცავთ. ჟანას მივულოცავთ. გისურვებთ რომ მრავლად დაესწროთ. ჟანა, გილოცავთ, მართლა დიდი აღიარება თქვენთვის, რა პასუხისმგებლობა, რას ნიშნავს ეს ჯილდო? ეროვნული ჯილდო ალბათ ყველაზე დიდი პატივია, რაც შეიძლება შენს პროფესიაში კონდეს მასწავლებელს. ამაზე ოცნებაც კი წარმოუდგენლად მეჩვენებოდა. შორიდან რომ ვუყურებდი და ვხედავდი მასწავლებლებს, რომლებიც ამას აღწევდნენ, მართლა ძალიან კეთილი შურით უყურებდი ამ ყველაფერს, შეიძლებოდა რომ ერთხელაც მე ყოფილიყავი აქ და მართლა ახდა ეს ოცნება, შრომა ყოველთვის ფასდება. ჯილდო ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა, უდიდესი ვალდებულება და უდიდესი აღიარება, რაც შეიძლება ეთქოს. გულწრფელი თუმცა ჩუმად მითხრა. ელოდი. არა. გურწფელად გეტყვით რომ არა, აი ალბათ მერინამაც იცის, მიუხედავად ისე რომ ფინალში ვიყავი და იყო დიდი შანსი რომ ყოფილიყავი, მაინც ბოლომდე არ მჯეროდა. ალბათ ეს სახელის და გვარის გამოცხადება ასეთ დროს არის ძალიან ემოციური. ძალიან ემოციური. ერთად სცენაზე და ელოდები გამარჯვებულს და ეს შეხვდები. ირინა, მოდით პრინციპიც მაინც დააწესების მიზანსაც შევეხოთ. 19 დაჯილდოება იყო, საკმაო ისტორია აქვს ჯილდოს. კი ბატონო, როგორც თავშიც აღნიშნეთ, მთავარი მიზანი ამ კამპანიის, ამ პროექტის გახლავთ ამ პროფესიის წარმოჩენა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის საზოგადოებრივი ინიციატივა და თავისთავადაც აჩვენებს, რომ ეს ინიციატივა საზოგადოების მხარდაჭერის გამოვლინება არის მასწავლებლების მიმართ, იმიტომ რომ გვინდა ვაჩვენოთ მასწავლებლებს, რომ საზოგადოება ხედავს, ესმის მათი როლი, მათი მნიშვნელობა და იმავდროულად გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ჩვენი თანამოქალაქე ესე ვთქვათ მოვიზიდოთ ამ ხარდაჭერის კამპანიაში და ამ პროფესიას გვერდში დაუდგნენ. ასევე თავისთავად მთელ ამ ჩვენ საქმიანობას უკვე რომელსაც მე-9 წელია ვეწევით მიზანი აქვს რომ ახალგაზრდებიც მოვიზიდოთ ესე ვთქვათ დავაინტერესოთ მასწავლებლობით და პროფესია გახდეს ახალგაზრდებში უფრო მეტად პოპულარული. არის ეს შედეგი ხელშესახები და საგრძნობი უკვე, იმიტომ რომ მე მაგალითად მეგობრები მყავს მასწავლებლები, კონკრეტულად მაშო გოგიშვილი, რომელიც ძალიან კარგი მასწავლებელია და მე ძალიან მიხარია რომ ესეთი ენთუზიასტია თავისი პროფესიას სულ გულშემატკივრობ ხოლმე, იმიტომ რომ ის ამბობს რომ მასწავლებლობა არის პროფესია, რომელსაც რაღაცა მატერიალური ინტერესის მიღმა ძალიან დიდი რამ აქვს. ამასა იმსახურებენ მთელი შენი არსით და ალბათ არსით მასწავლებელი უნდა იყო. ის არის ჩემთვის თანამედროვე მასწავლებელი. რამდენად შეინიშნება ეს ტენდენცია, რომ ახალგაზრდები ირჩევენ მასწავლებლობას როგორც მათი ცხოვრების გზას? ერთი შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ დროთა მანძილზე ჩვენ ვხედავთ, რომ ყოველ წელს უფრო მეტი ახალგაზრდა მასწავლებელს შემოაქვს ჩვენთან აპლიკაცია, რომელსაც აქვს მართლა ძალიან გამორჩეული საინტერესო პრაქტიკა. წელსაც ყავდა ესეთი ფინალისტი შალვა მინდაძე, რომელსაც ძალიან ბევრმა მომავლის მასწავლებელიც უწოდა. შალვა სულ რაღაც 26 წლის არის, მაგრამ უკვე შემდგარი ძალიან წარმატებული პედაგოგია და მისი მიდგომებიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეესაბამება იმ რეალობებს, რომელიც თანამედროვე სწავლა-სწავლებაში არსებობს. ასე რომ ამ ტენდენციას ვხედავთ. ამ პრინციპსაც შევეხოთ, როგორია ვის შეუძლია იყოს მონაწილე, რატომ სამოქალაქო განათლების მასწავლებლები, ესეც ხაზგასმით ვთქვათ, ამ მიმართულებით რატო არის შერჩევა და რა მნიშვნელობა აქვს ამ საგანს? პრინციპში საგნობრივი დიფერენცირება ჩვენთან არ არის, ნებისმიერი საგნის პედაგოგს შეუძლია შემოიტანოს. გამარჯვებულები პრინციპში ძალიან ხშირად არიან ზუსტად ხშირად არიან იმდენად, რამდენადაც ეს საგანი ითხოვს
იწვევს ძალიან ბევრ პრაქტიკულ და ინტერაქტიულ მუშაობას, მოსწავლეებთათვის ჩართულობას და აქ პედაგოგები ხშირად ავლენენ აი რაღაცა განსხვავებულ მიდგომებს და ახალი მეთოდების გამოყენებას. შესაბამისად, ალბათ ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ თუ არ ვწდები მეორე თუ მესამე შემთხვევა არის სამოქალაქო განათლების მასწავლებელი. მოდი ჟანას ვკითხოთ, თქვენი აზრით რა გახდა განსაზღვრელი იმის, რომ ჯილდოს მფლობელი დღეს ხართ თქვენ, რა წარადგინეთ და რას ითვალისწინებთ ბავშვებთან ურთიერთობაში, როცა ამ საგანს ასწავლით? ძალიან რთულია ჟიურის ხედვით ვისაუბრო, რა გახდა შეფასების კრიტერიუმად რა მიიღეს, თუმცა ვფიქრობ, რომ ჩემი მთელი მასწავლობის კარიერა მოიცავს იმას, რომ პრაქტიკული თანამედროვე განათლებაში მასწავლებელმა დაკარგა ის ფუნქცია, რაც მაგალითად ადრე მასწავლებლებს ჰქონდათ, რომ მხოლოდ ცოდნის გადამცემი იყო. ჩვენ ვწდებით საკლასო ოთახს, ვწდებით მეტად ბავშვები რეალიზებულები ხდებიან, მეტად გავდივართ გარეთ სკოლის ფარგლებსაც ვწდებით, თემში პროექტებს ვახორციელებთ და მოსწავლების მხრიდან ჩართულობა თუ გაქვს მიღებული და მას მოსწავლე შენთან მოდის ინტერესით და მას უხარია და ის საათს არ უყურებს, არ იროდის დაირეკება, ეს არის განსაზღვრელი ხოლმე ჩემთვის, რომ ესე იგი მე კარგი გაკვეთილი ჩავატარე და ყველა ჩართულია გაკვეთილში. ვფიქრობ ალბათ ეს გახდა ერთ-ერთი და ისაც რომ ჩემი რეგიონი მრავალფეროვანია და გვიწევს ჩვენ მრავალფეროვან საზოგადოებასთან ურთიერთობა და მე ამას არ დავარქმევ სირთულეს, პირიქით მე შემიძლია რომ ამას კეთილი და ნათელი მხრიდან შევხედო, იმიტომ რომ მულტიკულტურულ და მრავალფეროვან საზოგადოებაში გაზრდილ მოსწავლე ხდება უფრო ტოლერანტი ხდება, უფრო მას შეუძლია დიალოგი, მას შეუძლია განსხვავებული აზრის მოსმენა და აი ასე ხდება დემოკრატიულ ღირებულებაზე აღზრდილი მოსწავლეები, სწორედ ესენი არიან, რომ მათ კონფლიქტების მოგვარება შეუძლიათ ძალიან უპრობლემო და მოსმენით. სანა მე აუცილებლად მაკითხოთ თანამედროვე ამ პროფესიაში თანამედროვე გამოწვევები, პრობლემები რა არის? რა უნდა ვუთხრათ ახალგაზრდა მასწავლებლებს, ვინც ამ პროფესიის არჩევას იხლაპებს? რას ნიშნავს იყო მასწავლებელი დღეს? იყო მასწავლებელი ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. მე ვფიქრობ, რომ მუდმივად უნდა ვითარდებოდეს მასწავლებელი, რომ შენ გქონდეს უფლება გერქვას მასწავლებელი და ვინმეს რამეს ასწავლიდე. ყოველთვის მქონდა ის განცდა, რომ არასოდეს არ უნდა შეჩერდე და ყოველთვის უნდა განვითარდე. რას ვეტყოდი მომავალ მასწავლებლებს? იმას, რომ თუ გულით არ უყვართ პროფესია, არ უნდა შევიდნენ ამ საქმეში. თუ ბავშვი არ უყვართ, არ უნდა შევიდნენ ამ პროფესიაში. იმიტომ რომ ძალიან რთულია და ძალიან დამღლელი გზა, არ არის ადვილი გზა, ვერავის ვერ ვეტყვი, ეს არის ადვილი გზა. მუდმივი განვითარება, საკუთარ თავზე შრომა, მოსწავლების სიყვარული აი ეს უნდა შეძლოს მასწავლებლობასთან მინდა გავაგრძელო. სამოქალაქო განათლების მასწავლებელი ნინო დათაშვილი დღეს არის პოლიტიკური პატიმარი და რა თქმა უნდა ეს დაჯილდოება ვერ ჩაივლიდა ნინოს სახელის გარეშე. რა გაჟღერდა ნინოს მიმართ სცენიდან, როგორც ვიცი, ბევრი მასწავლებელი რა თქმა უნდა ამ თემას შეეხო. მადლობა ამ კითხვისთვის, მინდოდა ამ საკითხს შევხებოდი. გუშინ მრავალგზის გაჟღერდა ნინო დათაშვილის სახელის სცენიდან და სოლიდარობა გამოიხატა მის მიმართ. ნამდვილად დღეს ამ პროფესიის სახე არის ნინო დათაშვილი, მასწავლებლის ეროვნული ჯილდო, ათეულთა კლუბი აფიქსირებს ყოველთვის ძალიან მტკიცე სოლიდარობას ნინოს მიმართ და რა თქმა უნდა ჩვენ ვუერთდებით საზოგადოების იმ მოთხოვნას, რომ ეს ამბავი უნდა რაც შეიძლება მალე დასრულდეს და ნინო უნდა დაბრუნდეს საკლასო ოთახში, სადაც არის მისი ადგილი. და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიული სოლიდარობა და ნებისმიერ შემთხვევაში უსამართლობას ალბათ პირველ რიგში სწორედ იმ პროფესიის ადამიანები უნდა უპირისპირდებოდნენ, რომელსაც ამ შემთხვევაში ნინო ეკუთვნის და მიხარია რომ მასწავლებლის ეროვნულ ჯილდოს ამ მხრივ აქვს ძალიან თავისი მკაფიო პოზიცია. მე კრიტერიუმებზე და ჟიურიზე მინდა ერთი წამი დაუბრუნდე კიდევ. როცა მასწავლებლებში რაღაც შორტლისტი გაქვს ეგრეთ წოდებული, მით უმეტეს ვიცით რა ვითარებაში ცხოვრობთ, აქ მთელი რიგი გამოწვევები ხარ, რაზეც თქვენ საუბრობდით, პოლიტიკური ვითარება ცალკე, განათლების სისტემის პრობლემები ცალკე. ყველაფერი აქ მასწავლებლების ინდივიდუალურ ქმედებაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. და რთული მგონია ძალიან გადაწყვეტილების მიღება. მით უმეტეს როცა ჟიურის ვინაობა ღია არ არის დაფარული, ეს ნიშნავს რომ ჟიურის წევრებს კიდევ უფრო მაღალი აქვთ პასუხისმგებლობა. ერთია რომ ჩემთვის ჩუმად ვიქნები, მეორეა რომ ყველა მიცნობს. რა კრიტერიუმებით ხდება
ამ ადამიანებს შორის გამორჩევა და რამდენად რთულია ხოლმე პრაქტიკაში ამ გადაწყვეტილების მიღება თქვენი დაკვირვებით? ნუ რთული რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ აქ ჩვენ გადაწყვეტილებას ვიღებთ საუკეთესო მასწავლებლებს შორის არჩევანზე და ყველა მასწავლებელი, ვინც ათეულში ხვდება, არის კარგი და გამორჩეული უკვე. შეუძლებელია სხვანაირად, რომ უფრო მეტსაც ვიტყვი. ჯილდოს, ასე ვთქვათ, სტანდარტი საკმაოდ მაღალია და შესაბამისად ის მასწავლებელი, რომელიც აპლიკაციას ავსებს, რომ თავად აპლიკაციაც არ არის მარტივი შესავსები, უკვე კვალიფიციური და ძალიან კარგი მასწავლებელი. ამიტომ თავისთავად მარტივი ამ გადაწყვეტილების მიღება არც ერთ ჯერზე არ არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჟიურიმს აქვს ერთის მხრივ ძალიან კარგი გამოცდილება ერთმანეთთან დიალოგის, მოსმენის, გაზიარების, რაც აძლევს ჟიურის შესაძლებლობას, რომ მიიღოს ხოლმე ესეთი რთული გადაწყვეტილებები და ასევე ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა არსებობს ძალიან კაფიოდ განსაზღვრული კრიტერიუმები. ერთის მხრივ მთავარი და უზენაესი კრიტერიუმი არის, როდესაც ჩვენ პროფესიულ ჯილდოზე ვსაუბრობთ, რამდენად ეფექტურია ეს ადამიანი თავის პროფესიაში, ანუ სწავლების პროცესს როგორ უძღვება და რაც მთავარია, რა შედეგს დებს ის მოსწავლეთა აკადემიური მიღწევების თვალსაზრისით, ეს არის უმთავრესი შედეგი, ანუ რამდენად წარმატებულია ის იმ მისიაში, რომელსაც ემსახურება და ამის გარდა არსებობს ასევე დამატებითი სხვა არანაკლებ ასევე მნიშვნელოვანი კრიტერიუმები, რაც არის როგორ უწყობს ხელს პროფესიის განვითარებას, არა მარტო უშუალოდ კარგია თავის საკლასო ოთახში და მოსწავლეებთან, არამედ რა უკეთებიან, რას აკეთებს პროფესიის განვითარებისთვის, კოლეგების მხარდაჭერისთვის, პროფესიული განვითარებისთვის, არა მარტო საკუთარი თავის, არამედ აი იმ საგნის განვითარებისთვის, სწავლების, თავის კოლეგების, სკოლის და ასე შემდეგ, აი თემის, რომელშიც ის ესე ვთქვათ, ფუნქციონირებს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, რამდენად აქტიურია ეს ადამიანი, არა მხოლოდ მის ვიწრო პროფესიულ თემში, არამედ იმ ზოგადად სამოქალაქო მისი, ასე ვთქვათ, საქმიანობა უფრო ფართო გაგებით იმ თემში, სადაც ის მუშაობს, არსებობს და რამდენად იაზრებს თავის სოციალურ ფუნქციას. ჟანეს მინდა ვკითხო, რას ურჩევთ სხვა პედაგოგებს, რას ურჩევთ ახალგაზრდა პედაგოგებს, რატომ არის მნიშვნელოვანი თქვენი გადასახედიდან ამ პრემიაზე წარდგენა საკუთარი თავის და მონაწილეობა ბრძოლაში ჯილდოსთვის? ვურჩევ ახალგაზრდა პედაგოგებს, რომ ნამდვილად ღირსეულ პროფესიაში შემოვიდნენ და თავიანთ განვითარებაზე იზრუნონ და აუცილებლად ეროვნული ჯილდო, ალბათ ეს არის პიკი, არ ვიცი რა შეიძლება დავარქვა ამას, რაც შეიძლება რომ მასწავლებელმა იოცნებოს გამეორდები ისევ, ამიტომ ამისთვის ბრძოლა ნამდვილად ღირს განვითარებაზე, მოსწავლეების განვითარებაზე, თავიანთი საქმე აკეთონ გულით. ყველაფერი გამოვა, შრომა თურმე ფასდება და მასწავლებლის ხმა პერიფერიებიდანაც კი ისმის, ჯავახეთიდან ისმოდა თურმე მასწავლებლის ხმა. ჟანა, არ ვიცი, ცოტა დროა გასული, რამდენიმე საათი, ხო? უკვე ბავშვების გამოხმაურება თუ იყო, თუ მოგწერეთ, თუ გამოვიდნენ ხაზზე მათი დამოკიდებულება როგორია თქვენი? პირველი, წეგამ საუბრობდით ქალბატონ ირინასთან, პირველი რაც მახარებს სტუდენტების და მოსწავლეების კომენტარები და ზარებია და ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი შემფასებელი ჩემი მოსწავლეა, იმიტომ რომ არავინ არ იცის მე იმ დახურულ კარს მიღმა რას ვაკეთებ მოსწავლის გარდა, არანაირი მონიტორინგი, ვერანაირი მონიტორინგი ვერ იქნება ჩემი საზომი გარდა მოსწავლისა და სტუდენტისა და ამაზე სასიხარულო და ისინი რო გაღიარებენ და მათ უხარიათ ჩვენთან ერთად ამაზე კარგს ვერაფერს ვერ ვინატრებდი და აი წეგან სანამ შემოსულიყავი მასწავლებელმა დამირეკა, რომელიც 21 წელია აღარ მინახავს და ეს იყო აი ოდიდესი სიხარული, როცა ახარებ შენს მასწავლებლსაც და შენს რეგიონსაც და შენს მოსწავლეებს. ის რომ ჯილდო მოიცავს მთელს საქართველოს ამის მნიშვნელობაზე გკითხავთ, იმიტომ რომ არაერთი შემთხვევა იყო, როცა რეგიონის მასწავლებელი ხდება ჯილდოს მფლობელი რეგიონიდან. ამას რა მნიშვნელობა აქვს?
რა თქმა უნდა, ეს არის ეროვნული ჯილდო და შესაბამისად ფარავს მთელ ქვეყანას. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შემთხვევაში არ გვაქვს რაღაცა კვოტირების მიდგომა, რომ აუცილებლად თქვათ ათეულში უნდა იყოს რაღაც, ესე ვთქვათ, კვოტა დაცული სხვადასხვა რეგიონებს შორის ან თბილისსა და რეგიონებს შორის, დედაქალაქსა და რეგიონებს შორის, მაგრამ საბედნიეროდ ისე გამოდის მუდმივად, რომ ძალიან მრავალფეროვანია ხოლმე რეგიონების წარმომადგენლობის თვალსაზრისით ჩვენი ათეულები და წელსაც ესეთი შერეული ჯგუფი ყავს. რა თქმა უნდა, როდესაც ჟიური ასევე აფასებს მასწავლებლის საქმიანობას, შეუძლებელია მასწავლებლის საქმიანობა შენ არ შეაფასო იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რომელშიც მას უწევს ოპერირება და მუშაობა და ეს ასევე ხდება ხოლმე გარკვეული მნიშვნელოვანი ფაქტორი განხილვისას და შეფასების. და უკვე როცა მთავრდება ხოლმე ჯილდოს გადაცემა, იწყება სამზადისი ახალისთვის, ხო? რას ურჩევთ მასწავლებლებს, რომ უნდა დაიწყოს მათი სამზადისი იმისთვის, რომ წარადგინონ თავიანთი პროექტები? სამზადისი შეუძლიათ დღესვე დაიწყონ. რადგან ჩვენ ისევ დაბრუნდებით ახალი კამპანიით უკვე 2026 წლის გარიჟრაჟზე და ვფიქრობ, რომ მათ შეუძლიათ უკვე იზრუნონ იმისთვის, თუ როგორ წარმოაჩენენ თავის ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ ჟანას მივულოცავთ ამ წარმატებას და უსურვებთ ყველა ეროვნულ ჯილდოს. უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო ჟიურის ყველა წევრს ნდობისთვის და აღიარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და გისურვებთ წარმატებებს თქვენს და ყველა იმ მასწავლებელს, რომელიც ამ საქმიანობას ემსახურება.